მიყვარს ღვინო ვაჟაფშეველასაც უყვარდა ღვინო ღვინო უკახურო არ შენი მსმელი იმ თეთრი იყო გინდა წითელი შენ ახარ ჩვენი შვებადალ ხენა შენგან არ გვახსოვს ნამცეთი წენა გალახტიონ ტაბიძესაც უყვარდა ღვინო ფიროსმანაშვილსაც უყვარდა ღვინო მე ფხიზელი მხატვარი ფიროსმანაშვილის ხელ არ მინახია მე მსმელი პოეტ ფხიზელი პოეტი გალახტიონის ხელა არ მინახია ჩვენ გენაცვალო ძურა ვისაც მე არ გიყვარვართ ნეტ აი დამისაბუთებდეთ იმას რომ მე ჩემ სამშობლოს ხელს უშლი რამეს თუ არა მოგიკვდეთ ზურია თუ არ გაგეცალოთ საქართველოდანაც და აქედანაც თბილისიდანაც და სულ ყველგან რა გეცლები ოღონ მითხარით რას ვაშავებ ესე ხომ არ შეიძლება ლაპარაკი ილია ჭავჭავაძესაც შეგვიძლია გავლანძღოთ გალახტიონ ტაბიძეც გავლანძღოთ ნიკო ფიროსმანიშვილის შემოქმედებაც დავმარხოთ მაგრი არა გამოხდა ხანი ეს მოძულეები გაქრენ ეს დიდები დარჩენ ხო შეიძლება დიახ დიდართული ჩემ თავს იმიტომ რომ მე ვიცი ისეთი რაღაცას მივაგენი თავისუფალი აზროვნებით რომ ის ძალიან დიდია რა თქმა უნდა ეს შურთ და მე ამას ველოდები კიდეც და ვიღებ კიდეც სასწაულად კარგად ვიღებ მე რა მოხდა რა სხვაობას ხედავ თქვენს და თქვენს თაობასა და ახლანდელ ახალგაზრდობას შორის იმ სხვაობას ვხედავ რომ მე ნორმალური მასწავლებლები მყავდნენ ხო და ახლანდელ თაობას თითქმის არავინ არ ასწავლის არაფერს თეატრში როგორ უნდა იყოს ქუჩაში როგორ უნდა იყოს უფროსთან როგორ უნდა იყოს უმცროსთან როგორ უნდა იყოს მარტივ ამბებს არ უხსნიან არც სკოლაში არც ტელევიზორით სხვათა შორის არ უხსნიან ხო მე მზდიდა რესტორანი სადაც მარტო ქართული ხალხური სიმღერები ისმოდა და მე ვისწავლე სიმღერა ქართული სიმღერა აი ტელევიზორით გადასცემთ ხოლმე იმნაირ ჯახა ჯუხს რომ ბავშვები დაყრუდენ ახალგაზრდები ვეღარ ამღერიან თუ სპეციალურად არ წევდნენ ამ გზით აი მასწავლებლობა რაშიც გამოიხატება კიდე და სადმე არის უკეთესი სამხმიან სიმღერაზე არ არსებობს ჩვენი წინაპრების კანონებში ჩაიხედეთ ხალხო ჩვენ ხალხურ ზღაპრებში ჩაიხედეთ რუსთაველში ჩაიხედეთ ვაჟაში ილიაში ჩაიხედეთ აი სამაგალითო ქვეყანა სადეძებთ კანონებს აგერ არის კანონები აქ საქართველოში გამოიწერეთ ემიგრანტ TV მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც